Хулиганების ლიდერი, ასე აფასებს ვლადიმერ სოკორი ნინო ბურჯანაძეს. ჯეიმსთაუნის ფონდის ანალიტიკოსი თბილისშია. Იგი 26 მაის რუსთაველის გამზირზე განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით აცხადებს, რომ ის რაც მოხდა, არა პოლიტიკური პროცესი, არამედ ხულიგნობა იყო. მათ სურდათ სამოქალაქო დაპირისპირება, რომელიც შესაძლებელი იყო ომში გადაზრდილიყო, აცხადებს სოკორი. მისი აზრით, რუსეთსა და საქართველოში არსებულ ზოგიერთ პოლიტიკურ ძალას ქვეყანაში არეულობა სურს. What happened last night? I don't call it a political. რუსთაველის გამზირზე მოხდა, მე პოლიტიკური პროცესი ვერ უწოდებ. ეს იყო ხულიგნობა, რამდენიმე ასეული შეერაღებული და მოძალადე და ექსტრემისტის მიერ ჩადენილი. ეს არ არის პოლიტიკა. ქართული ოპოზიციის ნაწილს მე კონსტიტუციურ ოპოზიციას უწოდებ. მეორე ნაწილს კი ხულიგან ოპოზიციას. ბურჯანაძეს კარგად ვიცნობდი, როცა ის პარლამენტის თავმჯდომარე და პრეზიდენტი იყო. მაშინ ის ქალბატონი იყო, ახლა კი დეგრადაცია განიცადა და თავის მეუღლესთან ერთად ხულიგნების ლიდერი გახდა. მათ სურდათ სამოქალაქო დაპირისპირება ქვეყანაში, რომელიც შესაძლებელი იყო ომში გადაზრდილიყო. ამიტომ ვფიქრობ, ქართული პოლიციის ქმედება აბსოლუტურად გამართლებული იყო. რუსეთისთვის ხელსაყრელია არეულობა საქართველოში. რუსეთი ბედნიერი იყო 90-იან წლებში, როცა საქართველო სამოქალაქო ომში იყო ჩართული და სეპარატიზმს ებრძოდა. რუსეთს ამ ისტორიის გამეორება სურს. ისინი ვერ აცნობიერებენ, რომ დღევანდელი საქართველო ახლა არის ერთიანი სახელმწიფო, აქვს საკუთარი კონსტიტუცია და ყავს ეფექტური მთავრობა, რომელმაც ევროატლანტიკური კურსი აირჩია. And a few other small parties.